ყოველთვის მონდური სალამი მეგობრებო, ახლა მე მონიტორებიდან მოვაშორეთ ორსულები და სუსტი ფსიქიკის მქონე ადამიანები. სუდათ ვარ ბიჭო. დღეს მინდა გაგასმოთ კიდევ ერთი ბევრისგან გამორჩეული უნიკალური რუსი ფანტაზიორის სახელწოდებით ჩარიოკი. ეს სახიფათო ადამიანი უეჭველი ერთხელ მაინც შეხვედრია TikTok-ის scroll ვისას. ის არის ბრიუსლის რუსული ვერსია. ამ ადამიანმა ნუნჩაკები იოგურტების ბოთლებით დაამზადა და მისი დამარცხების საწინააღმდეგო ტექნიკა ჯერ კიდევ არ მოუგონიათ. დეტექტივი ბუნდო საქმეზე ასე რომ მოემზადეთ სულ ძალიან მალე ყველა თქვენგანი შიში თუ არა სიცილით მაინც დაიბრიდება. სხვადასხვა ამ ადამიანზე დიდი ხანია ვაპირებდი ვიდეოს ჩაწერას, მაგრამ ყველა მცდელობა წარუმატებლად ჩატარდა. და იცით რატომ? იმიტომ რომ მასე უბრალოდ შეუძლებელია სიცილის გარეშე საუბარი. ამიტომ დღეს ცოტა დამამშვიდებელი მივიღე და იმედია ამჯერად გაგვიმართლებს. ჩხარიოკის ნამდვილი სახელი სერგეი მატვეევია. მისი თქმით, ის ახალგაზრდობიდანვე იყო დაინტერესებული ტანვარჯიშითა და კარატეთი. მატვეევი ირწმუნება, რომ ეს სტილი მას ახლო მეგობარმა ასწავლა, რომელიც პირადად იცნობდა მასტერ მიონჩენამს, რომელიც მუამარ კადაფის მცველებს ავარჯიშებდა. ასევე ის ამბობს, რომ სახურობდა საზღვაო ფლოტში. პირადად იცნობს ჩაკ ნორის და ადრე ასობით ადამიანს ასწავლიდა საბრძოლო ხელოვნებას. მაგრამ ახლა პენსიაზეა. თავისი საიდუმლო ტექნიკას კი ის მხოლოდ ჩეულ ადამიანებს უზიარებს. თავის კრიტიკაზე ჩხარიოკი პასუხობს, რომ თვალი რთულია გაიგოთ ის, რასაც ის გვაჩვენებს. რა აზრი აქვს სიტყვებით იმის ახსნას, რის შესრულებაც პრაქტიკაზე თითქმის შეუძლებელია. ამბობენ, რომ მის ტექნიკას რუსეთში სპეცნაზები იყენებენ, უბრალოდ ამას არავინ ასაჯაროებს. მეორ ვიდეოში შეგიძლიათ იხილოთ, რომ ის ერთსა და იმავე კაცს ავარჯიშებს. ალბათ ეს არის ის რჩეული, რომელმაც დაიმსახურა ჩხარიოკის საბრძოლო ხელოვნების საიდუმლო. გასაკვირია, რომ ამ მოსწავლეს, ამ ხელა კაცს, ნამდვილად შეერა თავისი მასწავლებლის ხელოვნების სერიოზულობის. უბრალოდ წარმოიდგინეთ, ამ მოსწავლეს რომ თავს დაესხან ქუჩაში და ის დაიწყებს ჩხარიოკის სტილით თავდაცვას, დიდი ალბათობით ყველა სიცილით მოკლავს და ესეც მიღწევა. ეს პერსონაჟი ჩემს ბავშვობას მაგონებს, იცით რატომ? პატარა როცა ვიყავი სოფელში დავდიოდი და ყველას ვატყუებდი, რომ კუნფუ სერიოზულად ფლობდა, რანდომულ ილეთებს ვაჩვენებდი. ყველას ჯეროდა, როცა ვეუბნებოდი, რომ ჩემი მასშტაბლებელი ბრიუსლის ტრენერი იყო. აუ, იმედი ამის გამო, როცა იმ ქვეყნა მოხვდები, იპმანი შუაზე არ გამაპობს. რა თქმა უნდა, მისი პოპულარობის საფუძველზე ბევრ ნამდვილ ოსტატს სურდა მასთან დაჯახება, მაგრამ ჩხარიოკი ერთ გამოწვევასაც კი არ პასუხობს, რადგან თვლის, რომ მისი სტილი იმდენად საშიშია, რომ შეიძლება შემთხვევით ვინმე მოკლას. გასაკვირია, რომ აქამდე ის არცერთ ფილმში არ გადაიღეს. ასეთი ოსტატები უკვე დიდი ხანია ჰოლივუდში არიან, მაგრამ იქნება იმიტომ, რომ ის ძალიან გვიან დაიბადა, ან პირიქით ძალიან ადრე. თუმცა პირადად მე უფრო მეტად ჩხარიოკს ვისურვებდი Mortal Kombat-ის თამაში როგორც პერსონაჟს. ზოგადად ასეთმა ოსტატებმა MMA-ში სხვა მებრძოლებთან უკვე აჩვენეს თავი და ფაქტიურად არაფერი დაუმტკიცებიათ. ყველამ სასჯელი მიიღო და უმეტესობა პირველ რაუნდში დაეცა ნოკაუტში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ნამდვილ მებრძოლეების წინააღმდეგ მსგავსი ტექნიკა არანაირ საფრთხეს არ წარმოადგენს და ეს ყველაფერი მხოლოდ აკრობატიკა და ცეკვა. ვიქტორ მატვეევის შესახებ ინფორმაციის მოძიებაში თვეების განმავლობაში მხოლოდ იმის გაგება შეიძლება, რომ მასე არანაირი ინფორმაცია არ არსებობს. თავად ვიქტორი ამტკიცებს, რომ ოსტატობის ოსტატია, მაგრამ რეალურად არ არსებობს არც სპორტული მიღწევები და არც სპარინგის ვიდეოები. გამოდის, რომ ვიქტორმა იპოვა სტილი, რომელიც თითქმის არავინ იცის და როგორც ოსტატად წარმოჩენილი ხალხს მაგრად აკლიავებს. მაგრამ ჩვენ ყველამ უნდა უთხრათ მადლობა ვიქტორ მატვეევს, იმის და მიუხედავად, რომ ის ფრიკია, მისი ვიდეოები ბევრს გვამხიარულებს და კარგ განწყობაზეს გვაყენებს და ალბათ ზოგს მოტივაციას ასაძლევს. ასეთ ასაკში მეგობრებო, ასეთი ენერგიულობა ძალიან იშვიათია. არის კიდევ ერთი მთავარი რუსი ფრიკი სახელწოდებით ბადიუკი, რომელიც უკვე 20 წელია ქვეყანას ატყუებს, რომ სპორტის ყველა სახეობაში ჩემპიონია. თუ გსურთ, რომ შემდეგში სიუჟეტი მასზე გადავიღო, მაშინ დავაგროვოთ 5000 YouTube-ური ლაიკი. ასევე მეგობრებო, არ დაგაბრუნდა ჩემი ინსტაგრამის გამოწერა, იმიტომ რომ ძალიან მალე მაგარი სიახლე იქნება, რომელიც დაიდება პირველ რიგში ინსტაგრამზე, ამიტომ არ გამოტოვოთ და follow. ყველას ბონდური ნახვამდის.